და რის ხარჯზე მდიდრდება ბიძინა ივანიშვილი. Bloomberg-ის ახალ მონაცემებს პოლიტიკური რეაქციები მოყვა. ოპოზიციაში აცხადება, რომ ქართველ ოლიგარქის გამდიდრების მთავარი წყარო საქართველოში არსებული რესურსები და კონკურენტების გზიდან ჩამოშორება. ივანიშვილის ქონება ბოლო 10 წლის განმავლობაში ისტორიულ მაქსიმუმამდე გაიზარდა. Bloomberg-ის მიხედვით, ქართული ოცნების დამფუძნებლის ქონება 6 მილიარდ დოლარს აღემატება. Ივანიშვილი 5 მილიარდ დოლარს ნაღდი ფულის სახით ფლობს, 1 მილიარდს ხელოვნების ნიმუშების, 45 მილიონ დოლარს კი კერძო ქონების სახით. ინო გაზელიანი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და პოლიტიკურ შეფასებებს ის გაგვაცნობს. გისმენთინა. ერთი ოპოზიციის შეფასებით ივანიშვილის ქონების წყარო არის ნამდვილად საქართველო, ყველაფერი მის ინტერესებზეა მორგებული. ივანიშვილი და მისი კლანი დაკავებული არიან საქართველოს რესურსების მიტაცებით და დიდი ოდენობით ფულის მითვისებით. Man ბოლო წლებში დიდი ოდენობით შავი ფული დააგროვა, ამით კი დაზარალდნენ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც სულ უფრო ღარიბდებიან და ამიტომ გარბიან კიდეც ქვეყნიდან. მართველი გუნდისთვის კი ბიძინა ივანიშვილი ისევ რჩება ქველმოქმედად და ამბობენ, რომ ქონება მას საქართველოში არ დაუგროვებია. Biciina Ivanishvili da misma oligarhiulma klanma sakartvelo aktsia ertis mkhriv upaso pulis karkhanat is 2012 cels pirdeboda sakartvelos mosakhleobas upaso iap puls tuntsa realurat tu vinmestvis gaxta khelmisatsdomi upaso da iap puli es gaxta tavad Biciina Ivanishvili anu sakhelmtsipos kharjze elektroenergiis მიტაცების, ოქროს მიტაცების და სხვადასხვა წიაღისეულების სახელმწიფო ქონების, სახელმწიფოს პერსპექტივის, სახელმწიფოს განვითარების ხარჯზე მან მილიარდობით ლარის აკუმულირება მოახდინა. ბიძინა ივანიშვილი ნამდვილად საქართველოში ეწევა მხოლოდ ქველმოქმედებას და მას არანაირი მითუმეტეს პოლიტიკაში შემოსვლის პერიოდი და არანაირი რაიმე კონკრეტული აქ საქმიანობა არ უწარმოებია. ეს ერთი. მეორე, ერთი წამით. ბიძინა ივანიშვილმა მოგეხსენებათ, რომ მთელი თავისი აქტივები საქართველოში გადასცა საქველმოქმედო ფონდს და საინვესტიციო ფონდს. მოკლედ ის ბიზნეს საქართველოში არ ფლობს. აქედან გამომდინარე, ეხლა მე ბიძინა ივანიშვილის ბიზნესის ნოტარიუსი არა ვარ. გამომდინარე, როგორ გაეზარდა, სად გაეზარდა, რა აქტივებში გაეზარდა, ეს ამაზე წარმოდგენა მე არ აქვს. Რა განმარტებებით არ უნდა გაკეთდეს მართველ გუნდში? ფაქტი ერთია, გამოცემა Bloomberg-ის მონაცემებით ბიძინა ივანიშვილი მსოფლიოს 500 ყველაზე მდიდარ ადამიანს შორის არის და ის ამჟამად 411 ადგილს იკავებს. რამდენიმე წლის წინ ის 461 ადგილზე იყო. ის ამჟამად დაწინაურდა, რაც ასევე მიუთითებს, რომ მისი ქონება კიდევ უფრო გაიზარდა.